რუსეთის თავდაცვის სამინისტროს განცხადებით, უკრაინელებმა დრონების გამოყენებით იერიში მიიტანეს მოსკოვზე. 8 უპილოტო საფრენი აპარატი განადგურებულია. Შეტევის შედეგად რამდენიმე შენობა დაზიანდა. Შემთხვევას მსხვერპლი არ მოჰყოლია, ადგილზე მობილიზებულია საგანგებო სიტუაციების სამსახურის ბრიგადები, აგრეთვე რუსეთის საგამოძიებო კომიტეტის თანამშრომლები. Ამჟამად გინდება იმ პირების ვინაობა, რომლებმაც მონაწილეობა მიიღეს თავდასხმაში. Serbetis prezidentis Aleksandr Vučićis განცხადებით Kosovos ჩრდილოეთ ნაწილში არსებულ ესკალაციაზე პასუხისგებლობა Kosovos პრემიერ-მინისტრ Albin Kurtz-ის რება. Მან Kosovos-ში მცხოვრებ სერბებს მოუწოდა თავი შეიკავონ NATO-ს ძალებთან დაპირისპირებისგან და განაცხადა, რომ Albin Kurti მიზანი მართლაც აწყობს პროვოკაციას, რათა მოხდეს კონფრონტაცია NATO-ს შეიარაღებულ ძალებსა და სერბებს შორის. Aleksandr Vučićმა სერბეთის არმია საბრძოლო მზადყოფნაში მოიყვანა. NATO Kosovo-სა და სერბეთს მოუწოდებს თავიდან აიცილონ ვითარების ესკალაცია. ჩრდილოატლანტიკური ალიანსის ხელმძღვანელობის განცხადებით Kosovo-ს ჩრდილოეთ ნაწილში ყველაზე უმას მიიღებენ, რათა კონფლიქტი შეაჩერონ. Ითქვა, რომ ალიანსი მიუკერძოებლად იმოქმედებს გაეროს უშიშროების საბჭოს 1999 წლის რეზოლუციით მინიჭებული მანდატის საფუძველზე. ცნობისთვის, Kosovo-ს ჩრდილოეთ ნაწილში ეთნიკურად სერბ მოსახლეობასა და NATO-ს ძალებს შორის მომხდარი შეტაკების შედეგად ათობით ადამიანი დაშავდა. Შეგახსენებთ, რომ სერბები თავიანთ მუნიციპალიტეტში ახლად არჩეული ალბანელი მერების გადაყენებას მოითხოვენ. Joe Biden-სა და Erdogan-ს შორის სატელეფონო საუბარი შედგა, მათი საუბრე შვედეთის NATO-ში გაწევრიანებასთან დაკავშირებით. Erdogan-მა გამოთქვა შეერთებული შტატებისგან F-16 ტიპის ავიაგამანადგურებლების შეძენის სურვილი. Biden-მა Erdogan-ს საპრეზიდენტო არჩევნებში გამარჯვება მიულოცა და აღნიშნა, რომ ვაშინგტონს სურს თურქეთმა შვედეთის NATO-ში გაწევრიანებას მხარი დაუჭიროს. გავრცელებული ინფორმაციით, ამ საკითხის განხილვას ამ დღეებში კვლავ მიუბრუნდებიან. Recep Tayyip Erdoğan-ის განცხადებით თურქეთის საპრეზიდენტო არჩევნების პერიოდში მის წინააღმდეგ ბინძურ კამპანიას აწარმოებდნენ. Prezidentis თქმით ის მოხდა გერმანული, ფრანგული, ინგლისური ჟურნალების გარეკანებზე, რომლებიც ნეგატიურ ინფორმაციას არცელებდნენ მის შესახებ. Erdoğan-მა ამაყად აღნიშნა, რომ მან შეძლო Kemal Kılıçdaroğlu-ს დამარცხება, რომელსაც კავშირი ჰქონდა ტერორისტულ ორგანიზაციებთან. Მან დობისთვის მადლობა გადაუხადა თურქეთის მოსახლეობას და განაცხადა, რომ ქვეყანაში დემოკრატიამ გაიმარჯვა. Eurocaușirii sumaglesi წარმომადგენლის საგარეო პოლიტიკისა და უსაფრთხოების საკითხებში Joseph Borrell-ის განცხადებით რუსეთი არ დათანხმდება მოლაპარაკებებს სანამ უკრაინასთან ომს არ მოიგებს. Მისი თქმით დაპირისპირებული მხარეები ძალების მობილიზებას ახდენენ და მოლაპარაკებაზე წასვლას არაპირებენ. Borrell-მა განაცხადა, რომ პესიმისტურად არის განწყობილი. Polonetis ხელისუფლებამ ახალი კანონი მიიღო, რომლის მიხედვითაც ქვეყანაში რუსეთის გავლენის გამოსაძიებლად კომისია შეიქმნება. ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობა ამნაბიჯით შეშფოთებულია და აღნიშნავს, რომ ეს კანონი შესაძლოა პოლონეთის არჩევნებში ჩარევისა და ოპოზიციონერი პოლიტიკოსების კანდიდატურების ბლოკირებისთვის გამოიყენონ. ოფიციალურ ვაშინგტონს მიაჩნია, რომ ხელისუფლების მიზანი საარჩევნო პროცესიდან ოპოზიციონერი კანდიდატების ჩამოშორებაა. Polonetis prezidenti Andrzej Duda ბრალდებას უარყოფს და აცხადებს, რომ ხელისუფლების მიზანი ოპოზიციონერ კანდიდატებზე ზეწოლა არ არის.